მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებ Skyblock-ს. როგორც წინა ეპიზოდში გახსოვთ, აქ გავჩერდით და ეხლა ჩემი მიზანი იქნება, რომ აი ეს დავამთავრო. აი ეს დავამთავრო რა და ავაშენო სახლი. მოკლედ, უყურეთ ბოლომდე და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ყველაღალოთ ჩვენიო. წავალ და დავიწყებ მერე ბლოკების უგებას. ავაგროვებ ბევრ ბლოკს იმისთვის, რომ იყოს და მერე ავაშენებ უკვე სახლს. მოკლედ, 2.5 კობლსტონი შევაგროვე და ნახოთ აბა რამდენად გვეყოფა. ეხლა გავაგრძელებ ამის აშენებას. მოკლედ, აქამდე ვიყო ხალხო ესენი. მეტი აღარ მიყო. იქით რამდენი დასპოვნებულია. ო, ლოგინი მგონი დავდა. არა, წამოვიდეთ. მაშინ აქავე დავიძინეთ პარე. ეგ არის გამოვიძინე ტკბილად მეძინე. კაი, ჩავალ დავლა და ესე კობლსტონების ნგრევას გავაგრძელებ. მოკლედ მეგობრებო, შევაგროვე 4 სტოკი ქვა და წავიდეთ ახლა და გავაგრძელოთ შენება. ისევ არ მეყო რა. ცოტა გადამჭა მოკლედ მოვიტან ქვებზე და გიგრუნდებით. მოვიტანე და იმედი ეყოფა რა. არა, ნახევარ სტაკიც ეყოფა მას. ცოტა გადარჩა. მაგრამ ეხა მინდა ბევრი ტრაქტორები რომ ეს დავადო ასე. მე რა წყალი დავასხა, მოიც ამას გავაკეთებ და მე აქ მეორე წყალს ამოვიტანე, მაგრამ ხეებთან ერთად ვახ. ხეები ამოვიტანე და ეხლა ტრაქტორები დავამზადებ. მოკლედ არ მეყო ეს ტრაქტორები კიდევ უნდა ვფიქრობ. არ მიგვაფორმებოდა. ეხლა კი მოდი წყალს ჩავასხავ ამებში, მანასთან ჩავასხავ, ხარჯვებს ჩავასხავ და გავაბე. მოკლედ სულ გამოვჩი წყლის ჩასხმას და ეხლა ამ ადგილს ამოვავსებ. და მოვანგრევ, წყალი აღარ იყოს აქ. კიდე ჩავალ და იქიდანაც გავაკეთებ რაღაცებს და მერე ამოვალ და მოვანგრევ ამ თურქებს. მოკლედ აქაც გავაკეთებ რიგიც უნდა გამეკეთებინა და ვაფშე ეხლა ამ 85 მგონი ლუქ ჩამოიყრება აქ. მე მგონი მერე კიდე არ გავაკეთებ ჩაღასვლილს და აქედან 90 ავიღებ ლუთს და იქითაში ეგრე გავაკეთებ, ეგ აქამდე რომ აგუნდა. მე მგონი აშურებით ტრაქტორით ესეთ რომ ჩამოიყაროს ლუთი. ეხლა კი წავალ და თორჩებს დავაცლი. მოკლედ მოვაცალე თორჩები მაგრამ და ეხლა ეს უკვე უნდა იმუშაოს. აა მოიც აქ თორჩი მიდევს. ეგ არის. ეხლა ეს უკვე კარგად იმუშავებს. მოკლედ დაღამებ და პირველ გავაკვირე მუშაობს თუ არა. კაი მოკლედ ეხლა უნდა გავაკეთო აუზი რომ მიდევს დავახოვე. ჯერ ამას დავანგრევ. და რომლებიც დავაშენე აუზი. მაღლა არა ვიცი, პირიქით ქვემოთ მოჩავთვლი აუზი. მეთომაც ჩემი აზრით ავაშენებს რაღაც აი მოგლას ავაშენებ, მაგრამ ამისთვის მოდი ამას გამოვიყენებ. ესე ხო და აქ შემოფარგლავ ახლა რამხელ ადგილზეც უნდა გავაკეთო აუზი და მერე მის მაღლა ავთხრი. მოკლედ ამ ხელ ადგილზე გადაწყვეტე აუზის აშენება, მოდი ახლა ამას ავთხრი მაღლა, მაგრამ ეს ულევი წყალი არ ხელს შემიშლის. აქ თორემ აუგად მოვიდა. კაი, ამის იგით გადატანა მომიწევს. როგორ გადავიდნენ და ვირამდე. მოკლედ ეს ვიდეო წელი აქეთ მოვიტანებ და ეხლა კი ამას დავაშვებ. აი მას 64 მაგრამ რაც უნდა გავაკეთებინო. აი ამას 64 უბრალოდ რა ხელაზე ვჭირდება. მოკლედ მორჩიულია მენს გრივას რა და ეხლა შევაგროვებ ბლოკებს და ამოვასწრებ ამ გვერდებიდან, ამ გვერდებიდან და ამ გვერდიდან და მე როგორ ვიტოძებთ, მაგრამ მანამდე ერთხელ რომ დავიძინე რადგან აუ რატო არ მუშაობს ეს ფილმი? აა მოიცა მუშაობს ურცა. რა ვერ გავიხან მუშაობს ხან არ მუშაობს. კაი რა როცა უნდა მაშინ მუშაობს. მაგრამ ოქროები ძალიან ჭირდება, მე ვიცი. ამიტომაც მოდი ახლა ვანგრიოთ რაც შეიძლება ბევრი ქვები. მოკლედ ორი სტაკი კობლსტოუნი ვაგროვე და ახლა მოდი შევეძლები ამის შევსებას. აუ ეს კაი მაგას მესლეებით მიხედავთ არაფერში. რა ორი სტაკი ზმა მორჩი უკვე. მეთქი დიდი სუნა მეთქი დიდი გამოგადგო და რაღაცა ვაფშე ყოფილა დიდი. მესლეები ეგეთ მოხდა მოდი. ამ ხმაზე რა ვჭირს ბიჭო. მოკლედ სამსლებით ამოვასწრებ ამას და მერე უკვე ჩავუშვებ წყალს. მოვჩი ამასაც და ეხლა უკვე დროა რომ წყალი გავუშვებ. მაგრამ ულევი წყალი ცოტათი შორს მოხდა, ამიტომაც სხვანაირად ხომ იწევს რაღაცების გაკეთება. მოვიტან ახლა ამ წყალს. და აქავე გავაკეთებული წყალს, შეიძლება ეგრეთ ისმის. მოკლედ ეს ასე. ეს ასე. აუ არა რა ცოტა ვაკეთებ. ვიძან. აი მოკლედ შევავსებ ამ პირველ ხელს და მე რა მალე შეივსო? კაია. შემდეგ ის დავიწყოთ. შეივსო ეს მეორეც. დავაი, ერთი გადავრჩა. მოკლედ დიდი ხნის ტანჯვის შემდეგ ეს მეორე ზედაპირიც შევავსეთ როგორც იქნება. აქაც დასპაუნდნენ როგორც ხვდებით. ეხლა ცოტა მეტი დასპაუნებულია. ხმალი გამოტყვა. დავაი მოდით ბიჭო. ეგ არის, ეხლა კი მოდით დავაღლოთ ანკესი და ვითეზავთ. დავა. იმედია მოიგიდებათ ეს, ძალიან ცოტა კიდევ. აღარ დაველოდოთ ეს. ეგ ესე ჩვენი პირველი თევზი. გავაგრძელოთ თევზაობა. რო რამე იმიტომ კი თევზაობ რომ მიჭირს ან რაღაცა. პროსტა ეს არის რა ქვია. გვამი აქ რა. და შეიძლება მაგარი რაღაცების და დაინჩათებული წიგნი ან მონაგირი და რავი რაღაცეები. ან შეიძლება უფრო მაგაჯანკესი ან შვილის არის დაინჩათებული. მოახმარი და ეგეთი კაი რაღაცები არ ვადება. ანასობაში ღამდება კიდევაც და სახლი კიდევ ასაშენებელი მაქვს. მოკლედ ერთი თევზით მოვეკიდება და ეგ არის. დავიძინოთ ეხლა და ავაშენოთ შემდეგ დღეს სახლი უკვე. გათენდა ჩვენი 22 დღეც და ამ დღეში თუ მოვაძლევ სახლის აშენებას, რა მე ვიქნები ფლეში ძმა. მოვაძლევ ვიდეო და რაღაცები ტვინის ჭმას იქნება. ტვინის ჭმა იქნება უბრალოდ რა. What the hell? რა იყო ძმა იმენა? მესამე მსოფლიო ომი დაიწყო. აუ ახლა თორჩებიც უნდა მე და ტვინის ჭმა. რატო არსებობენ სლაიმები მაინკრაფტის სამყაროში, ვინმე ამიხსენით? ანუ რატომ? რა დავაშავეთ პლეიერებმა? რისთვის გვსჯის მაინკრაფტის შემქმნელი? ანუ შევინე მაინკრაფტის შემქმნელი და რატო აღარ ანახლებენ? საუკუნე მაინკრაფტი აღარ განახლებიათ. აი მოკლედ ზედმეტი რო მოჭირდა და მოდი ავაშენოთ ახლა სახლი. მაგრამ სად დავაშენო მე არ ვიცი. ამ ადგილას კი ავაშენებდი, მაგრამ აქ უკვე აუზინე. კაი, მოდი რაღაც აი ამ ადგილას ავაშენებ. დავიწყოთ. ეს წასი, ახლა კი რასაც ვაპირებდი იმას გავაკეთებ და იმედია რომ გამიგე. კი, ზუსტად ასე ვაპირებდი. ეს ასე. ეხლა კი იხილავთ როგორ დანჯულობდი აქ. Skyblock-ში ბევრს ვერაფერს ვერ გააკეთებ. აუ, ახლა უკან ვეღარ ავდივარ. კიდე მართლაც ვერ გადახვეთა, თორე მომკვდება. კაი, ვეძამე. მაგიდივე. მაგრამ პირიქით იდება, ეგ არ მოწონს. კაი, მოდი აქ თაფლიდან დავალაგებ მაშინ. აჰა, ვეძამე. აუ, მაინც აქ სად ვიდივარ? ეს ან მაინკრაფტი მის შექმნად მომიყვანეთ. ერთ-ერთზე უნდა გავლახო. მის შექმნა მაინკრაფტი. დავიძინოთ და ესეც 29 წუთი. წავკიდეთ ჯერ. რათი? მაგრამ რატო ვერ ვალაგებ ამ ტრაქტორებს ასე, ანუ რა დავმუშავე? ეხლა ან კიდე არა. მეგონი ეგრე ვაფშე არ შეიძლება. ვიწამ ეს რომ აგრიო ვა. რა მეთქვა ასე და რას. გასაგებია. ეხლა უკვე მივხვდი. ეხლა უკვე მივხვდი, როგორი სისხლის მსმელი ყოფილა მაინკრაფტის შემქმნელი. გასაგებია ყველაფერი. კაი, წესით ესენი კარგია და ესეც ასე. სო, აქამდე გეთქვა ძმაო სად იყო? გადახვდი. მაგრამ ჩემი მოდის საშუალებით უკან ამომოდილებოდა. ტექნოლოგი. ვაკრაფტოთ მეტი ტრაქტორი, ისე რომ იმედი ამას ტრაქტორი ქვია და არა სლები, იმიტომ რომ წინა ვიდეოში სლებს ვეძახოდი ტრაქტორს, თუ პირიქით აღმოსვს. აუ, ხელი აღარ მაქვს, რომ კარგი დავფრინავთ. კაი, მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ ამეყვანოთ 100 გამომწერზე და აი 100 გამომწერზე გვპირდებით ძალიან მაგარ ვიდეოს. ძალიან მაგარ ვიდეოს დავდებ 100 გამომწერზე მართლა. ვიდებით, არ გიჟე ვიდეოს. არ დაგასპოილერებთ, მაგრამ გეტყვით, რომ მართლა მაგარი ვიდეოა. უკვე მზად მაქვს ეგ ვიდეო და ველოდები, როდის ავალ 100 გამომწერზე, ასე რომ რაც შეიძლება მალე ამიყვანეთ 100 გამომწერზე ხალხო. ძალიან მაგარ ვიდეოებს გვიდებით და აირანებთ ჩემ ვიდეოს. მოკლედ, აბა, ეტა, აბა, ხო. ორი წამი მეგობრებო, ორი წამი. ჯერ აბა, ეტა, აბა, ხო, ამას უკვე ცეხან სკელეტონი მომკელი და power 3 punch 1 და unbreaking 3-ის ბოლო დამიგდო და ვიჩმა მომწავლა. ეხლა კი უკვე მართლა ნახვამდის.